დააპუროს თავისი ოჯახი, როგორ უზნაოს ჯანდაცვა და როგორ გაიუნჯებესო საცხოვრებელი პირობები, მათ შორის ჩვენ ფემილიებს აინტერესებს, როდის დაბრუნდებიან თავიანთ სახლში და უამრავ ადამიანს აქვს თავის პრობლემები. პარლამენტი არ იმუშავებს თბილისში, ეს არის ჩემი აზრით მოწოდხარისხოვანი საკითხი და ამასაც გადავწყვეტ. ქუთაისლებმა მაგრამ ალბათ ესე გადაწყვეტეს ფათაშორის ქუთაისლებმა ესე გადაწყვეტეს და იმ პარტიას დაუჭერეს ხარი, რომელიც ამბობდა რომ ქუთაისიდან პარლამენტი თბილისში უნდა დაბრუნდეს. ასე რომ ის პარტია ეხლა უმრავლესობაშია და როგორც გადაწყვეტენ ესე იქნება.